სახალხო დღესასწაული გაიმართა დღეს წყალტუბოს მუნიციპალიტეტში. შემოდგომის წყალტუბო 2017 მსვლელობით გაიხსნა. აღნიშნული ღონისძიება ტრადიციულია და მეოთხე დეწყობა. სახალხო ზეიმს ადგილობრივ ხელისუფლებასთან ერთად მოწვეული სტუმრები, იმერეთის გუბერნატორის პირველი მოადგილე გრიგოლ დალაქიშვილი და მაჟორიტარი დეპუტატი ცოტნე ზურაბიანი დაესწრნენ. ჩვენ 4 წელს წინ აღვადგინეთ ეს ტრადიცია, დავარქვით მას შემოდგომის წყალტუბო, უკვე 4 წელია ტრადიციულად იმართება შემოდგომაზე. ყოველ წელს ჩვენთან ჩამოდიან ჩვენი დამეგობრებული ქალაქების სტუმრები, წელსაც არ არის გამონაკლისი, წელს ჩამოვიდნენ ლატვიის ქალაქ სალდუსიდან წარმომადგენლები, ქალაქის მერი თავის წარმომადგენლებთან ერთად. ასევე სიახლეა დღევანდელ ზეიმზე, ვინაიდან ჩვენ წელს პირველად ვატარებთ წყალტუბოში რეგიონალურ ფოლკლორულ ფესტივალს, მუზეუმას. და ეს თვითონ კოლექტივი, ლატვიის კოლექტივი ჩამოსულია ფოლკლორული ანსამბლი და მონაწილეობას მიიღებს აღნიშნულ ფესტივალში. სახალხო დღესასწაულია, სახალხო მსვლელობა, ამიტომაც ხელი შეგვიწყო და მიულოცა ყველა წყალტუბელს ამ ღირსშესანიშნავ დღესასწაულს, რომელიც ყველაზე ლამაზ პერიოდში შემოდგომაზე ტარდება. და მრავალი წელი ესეთი ხალხმრავლობა ამ ლამაზ მწვანე ქალაქში. ჩვენ ყოველწლიურად აღვნიშნავთ სახალხო დღესასწაულს წყალტუბოში, ულოცავთ ერთმანეთს შემოდგომის ამ ლამაზ დღეს. აქ არიან წარმოდგენილი ახალგაზრდები, წარმოდგენილი არის სხვადასხვა სფერო, ჩამოსული არიან სოფლებიდან ადამიანები, რომლებიც თავიანთი კულინარიული პროდუქციით მონაწილეობას ღებულობენ ამ ღონისძიებაში. გილოცავთ თქვენს და ბევრი ესეთი ლამაზი დღე წყალტუბოს. სახალხო დღესასწაულზე წარმოდგენილი იყო ხელთნაკეთი ნამუშევრების გამოფენა, გაყიდვა და იმერული ტრადიციული სამზარეულო. წყალტუბოს მუნიციპალიტეტის საჯარო სკოლების და საბავშვო ბაღების აღსაზრდელებმა შემოდგომის ფერებში ფლეშმობი წარმოადგინეს. ძალიან ხშირად გვეგმავთ ესეთ ღონისძიებებს ქალაქ გარეთ შიგნით. ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი კომპანიისთვის ესეთი დღესასწაულები. ჩვენ გვაქვს ოთახის მცენარეები და ძირითადი აქცენტი მაინც მიდის იმისკენ, რომ იყოს ოთახში. გაზაფხულიდან რა თქმა უნდა გვაქვს ისეთი მცენარეები, რომლებსაც გარეთაც დავურგავთ და შესაბამისად ვეუბნებით ყველაფერს აი ამას. ეს ღონისძიებები ძალიან სასიამოვნო არის. მიხარია ხოლმე, ხშირად გამოვდივარ ახლა თუ კიდე მომიწევს ვინმე. ვცდილობ რაც შეიძლება მაქსიმალურად მხატვრულად გავაფორმო ხე. და რაც შეიძლება რთული რამე რო იყოს. სასმისები მაქვს, თასები მაქვს, ჭიქები მაქვს, ვაზები. არის გენერალურად ტაფის დასადებები, ყავის ჭიქის დასადებები. უკრაინის სამზარეულო არის ყველაფერი ჩვენი დამზადებული არის ვიმყოფებით ის წყალტუბოს აიონის სოფელ ქვიტივში, ხუტოროკი ჩვენი სამზარეულო. და ეს ჩვენი ყველაფერი აქ ჩვენი დამზადებულია. ძალიან მნიშვნელოვანია, იცი, თუნდაც იმიტომ, რომ ადამიანებმა ერთმანეთი გაიცნონ, რაღაცა საზეიმო თავყრილობები მოხდეს და პოზიტივი და ხალისი შემოვიდეს. ნებისმიერი რიგითი მოქალაქის ცხოვრებაში მე შემთხვევით ვარ აქ. თბილისიდან ღონისძიებაზე ჩამოვედით, ჩვენს სხვა ღონისძიებაზე და აღმოჩნდით აი ესეთი მოვლენების ეპიცენტრში. ძალიან გვაყოფილი ვარ. რაღაცნაირად კულტურულად მიმდინარეობს თითქოს ეს ყველაფერი მშვიდად, ხალისიანად. თითქოს სტრუქტურირებულად, ორგანიზებულად. ძალიან მომეწონა. წყალტუბოში სახალხო დღესასწაულზე წელს პირველად ქართული ხალხური სიმღერის ფესტივალი ფუძეობა გამართა.